gioiello mio, ci sposeremo, là ci daremo la mano, là mi dirai di sì, ed in non è lontano, partiam ben. არაჩვეულებრივ ფონს უკეთებენ მოცეკვავეები და ნამდვილად არაჩვეულებრივი სანახაობაა ესეთი ლამაზი ქალბატონი და მე მგონი ძალიან იშვიათობაა როდესაც ესეთ საოპერო მონაცემებთან ერთად აქვს ესეთი სილამაზე ესეთი ფაქტურა და როგორც ვიცი პრესაში ამოვიკითხე ერთ-ერთი ყველაზე ძვირად დანაზღაურებადი საოპერო მომღერალია მთელ მსოფლიოში. საქართველოს მთელი გულით და სულით გილოცავთ დამდეგ 2010 წელს და რომ ეს წელიწადი ყოფილიყო ყოველთვის ლამაზის, ჯანმრთელობის, ბედნიერების, სიხარულის და ყოველთვის კარგის მომტანი ყოფილიყო მთელი ჩვენ ლამაზის საქართველოს. გილოცავთ. Buon anno a tutto il popolo georgiano, grazie della vostra ospitalità, siete fantastici. Აი ახლა მოგვილოცეს ჩვენ ახალი წელი ნინო მაჩაიძემ და გვიდო ლოკონსოლომ და ნამდვილად მივხვდით რომ და კიდევ ერთხელ დავწმუნდით თუ როგორი არაჩვეულებრივი წყვილია, წყვილობის კანდიდატი ალბათ ასე უფრო შეიძლება ითქვას ისინი. Თუმცა მეჩვენება ნიკა რომ ნინო სილამაზეს ასხივებს, რაღაცა შუქს ასხივებს, როდესაც სცენაზე დგას.